ადგილები გაჩნდა, ჩამოყალიბდა სხვადასხვა ქალაქები და პირველი ცივილიზაცია სწორედ შუმერულ ცივილიზაციას, ქალაქების ცივილიზაცია ფაქტობრივად ეს და ჩნდება აქ ცივილიზაცია. და თავისთავად კულმინაციამდე ჩვენ მივედით, როდესაც იქმნება უშუალოდ დამწერლობა და დამწერლობა რას ეხებოდა, ანუ დამწერლობის აუცილება გახადა ფაქტობრივად ერთმანეთში კომუნიკაციის, ვაჭრობის აღრიცხვის და ის სხვადასხვა ამ თემებთან, აი სწორედ აქ დაიბადა თავიდან დამწერლობა, სხვადასხვა და უშალოდ რომ ჩაენიშნათ სხვადასხვა ინფორმაცია ასე შემდეგ და ასე იქმნება ეს ლურსმნული დამწერლობა, რომელიც ჩვენ ვიცით თავისთავად, შუმერული დამწერლობა. შუმერების ისტორიაზე თავისთავად, როდესაც შუმერული ცივილიზაცია იქნა აღმოჩენილი, იქნა პირველადი წყაროები ნაპოვნი და ასეთი ჩვენ შეგვიძლია შუმერულ მეფეთა სია ვახსენოთ და რომელიც გვაძლევს ინფორმაციას თუ როგორ იქნება.